BMG დელტამ ჩვენი მაყურებლისთვის ჯავშან ტექნიკის მცირე გამოფენა მოაწყო. ლევან თაღიაშვილი შეგახედებთ კულისებში სულ რამდენიმე წუთში. საქართველოში პირველი ბიოდიზელის საწარმო გაიხსნა. ელენე გოგბერაშვილი შემოგვიერთდება საწარმოს გახსნის დეტალებით ღია ეთერში. საპარტნიორო ფონდის ანგარიში ანალიტიკის მაყურებელს პირადად დავით საგანელიძისგან. შემოდის თუ არა ტელეკომ იტალია საქართველოს ბაზარზე. ამ კითხვაზე პასუხი თამუნა დემეტრაშვილმა იცის და თქვენს გაგიზიარებთ სულ ცოტა ხანში. გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის პირდაპირ ეთერში. ეს ანალიტიკაა. მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. შემოდის თუ არა ტელეკომ იტალია საქართველოს ბაზარზე. ამ კითხვაზე ერთი პასუხი დღემდე არ არის მეტიც. პასუხები, რომლებიც იტალიური საკომუნიკაციო გიგანტის ადგილობრივი პარტნიორისგან მივიღეთ და ის, რასაც კომუნიკაციების კომისიის თავმჯდომარე გვეუბნება, ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავდება. თამუნა დემეტრაშვილი მოგვიყვება, მეტ დეტალს სწორედ ის მუშაობდა ამ კვირაში ამ თემაზე. თამუნა, გამარჯობა და გისმენთ. მოგესალმებით. ორი მხარე და ორი რადიკალურად განსხვავებული ინფორმაცია შემოდის თუ არა იტალიური სატელეკომუნიკაციო გიგანტი. საქართველოში რეალურად და მოხერხდება თუ არა შეთანხმება ქართულ ოპერატორებთან, რომელსაც ტელეკომ იტალიის ხელოვნურად დაბლოკაში ადანაშაულებდნენ. იტალიური კომპანიის ბიზნეს პარტნიორი ნიუ ტელკო ჯორჯიას ხელმძღვანელმა ჩვენთან საუბარში განაცხადა, რომ მდგომარეობა უცვლელია და მსხვილი მოთამაშის ბაზარზე შემოშვება არ სურთ. გიორგი გოთოში აცხადებს, რომ ასეთი მიდგომა საქართველოს სატელეკომუნიკაციო ბაზარს კარგს არაფერს უქადის. დრო მიდის, არაფერი არ ხდება, საქმე წინ არ მიდის. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შეიძლება როგორც ქვეყანამ საკმაოდ საინტერესო პოზიცია გაუშვათ ხელიდან რეგიონში. ეს მე გულისხმობ რეგიონში გარკვეულწილად ცენტრის სატელეკომუნიკაციო მიერთებების ცენტრის ჩამოყალიბების არის საშიშროება, რომ ჩვენ დავკარგოთ ეს ფუნქცია. გოთოშიესგან განსხვავებით რადიკალურად სხვა ინფორმაცია მოგვაწოდა კომუნიკაციების კომისიის თავმჯდომარემ. კახაბექაური ამბობს, რომ მოლაპარაკებამ შედეგი გამოიღო და შეთანხმებაც მიღწეულია. ეს საკითხი მოგვარებულია, პირიქით არის ყველაფერი, ანუ მინიმუმ ერთი, შეიძლება ორიც არსებული სამი დიდი ოპერატორიდან მზად არის იმისთვის, რომ თავისუფალი დაშვება განახორციელოს საკუთარ ინფრასტრუქტურაზე, იტალტელეკომის, ანუ მას მიცეს საშუალება თურქეთის საზღვრიდან თბილისამდე თავისი კაბელით, ანუ ოპტიკო-ბოჭკოვანი კაბელით გამოატაროს, მისეს შესაბამისი მოცულობა, რამდენსაც იტალტელეკომი მოსთხოვს და ასევე იმ ფასად, რა ფასიც აწყობს პრინციპში იტალტელეკომს. ჩვენ დავუკავშირდით მაგისტრალური კაბელების მფლობელ ორ მსხვილ ოპერატორს, რომელთა კაბელებიც სწორედ თურქეთიდან მოდის, ესენია მაგთი და სილქნეტი. სილქნეტში შეთავაზებაზე თანხმობა დაგვიდასტურეს. თამუნა, კონკრეტულად რას ამბობენ ოპერატორები? ჩვენ მათ ოფიციალური წერილებით მივმართეთ და შეტყობინება ასევე ელექტრონული ფორმით მივიღეთ. აი რა მოგწერა სილქნეტმა. ჩვენ დავაკმაყოფილეთ ტელეკომ იტალიას წინადადება და შევთავაზეთ მათ მიერ მოთხოვნილი მინიმალური ტარიფით მომსახურება. ჩვენი ასეთი პოზიცია განპირობებულია იმით, რომ მიგვაჩნია ეს თანამშრომლობა ორმხრივად სასარგებლო იქნება, როგორც ქართული ბაზრისთვის, ისე ტელეკომ იტალიისთვის. გადაწყვეტილების მიღება კი მათი პრეროგატივაა. რაც შეეხება მაგთის, მათ ჩვენ კითხვაზე ასეთი პასუხი გაგვცეს. თქვენ კითხვაზე მოგახსენებთ, რომ მაგთიკომისთვის არავის მოუმართავს ამ საკითხთან დაკავშირებით. თუმცა ყველაფერი ასე მარტივად არ არის. კითხვის ნიშნები მაინც რჩება და ამას თავად ბექაურიც ადასტურებს. მისი თქმით, ტელეკომ იტალიასთვის საკითხი მხოლოდ ინფრასტრუქტურაზე დაშვებით და ფასით არ შემოიფარგლება, მას სხვა პირობებიც აქვს. კომპანია საკუთარი ინტერნეტის რეალიზაციას გეგმავს, ეს კი კომერციული მოლაპარაკებების საგანია ადგილობრივ ოპერატორებთან და საზღვარგარეთელ კლიენტებთანაც, თუ კი ტელეკომ იტალია ინტერნეტის ექსპორტსაც დაიწყებს საქართველოდან.
მე ვარაუდობდი, რომ იტალ ტელეკომი ამ საკითხის გადაწყვეტის შემდეგ შემოვიდოდა. თუმცა მან მეორე საკითხი დააყენა, რომ შემოვიდე და ანუ შემოსვლის და ასე ვთქვათ, ინტერნეტის გაცვლის წერტილში დადგომის შემდეგ ვერ შემოვიდოდა, სანამ მას მოკლედ წინასწარ არ ექნებოდა გარკვეული გარანტიები, რომ გარკვეულ მოცულობებს ინტერნეტისას, თავისი მოცულობებისას ის გაყიდიდა. და სანამ ეს გარანტიები მას არ აქვს, ამიტომ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში, როგორც მე ვხვდები, თავს იკავებს. როგორი შეიძლება იყოს ეს გარანტია და ვისგან უნდა მიიღოს ის? კომისიის თავმჯდომარე ამბობს, რომ ასეთ გარანტიებს იტალიურ მხარეს ვერავინ მისცემს და კომერციულ მოლაპარაკებებში კომისია არ და ვერ ჩაერევა. გარანტიას ვერ მიცემს, ის უბრალოდ მოლაპარაკებებს აწარმოებს ახლა ინტერნეტის მოცულობების გაყიდვაზე, როგორც ადგილობრივ, ასევე სხვა ოპერატორებთან და თუ კომერციულ, ასე ვთქვათ, ბიზნეს გარიგებებს მიაღწევს, მხოლოდ ამ შემთხვევაში ფიქრობს. რა შეიძლება მოხდეს, თუ კი იტალიური მხარისათვის მოლაპარაკებების შედეგი მიუღებელი აღმოჩნდება? როდესაც ჩვენ მათ ქართულ პარტნიორს ვესაუბრეთ, მან გარკვეული მინიშნება გააკეთა მეზობელ ქვეყანაზე და დასძინა, რომ ტელეკომ იტალია საბაზო ჩართვის წერტილის გაკეთებას თბილისში გეგმავდა, თუმცა შესაძლოა მეზობელ ქვეყანაში გადაიტანოსო და შემოთავაზების არსებობაც დაადასტურა. იმის მაგივრად, რომ ჩვენთან მოსულიყვნენ სერვისების საყიდლად, ტელეკომ იტალიის სერვისების საყიდლად, ჩვენ შეიძლება მოგვიწიოს სადმე მეზობლად დასვლა ამ სერვისების საყიდლად. ის რომ მეზობელ ქვეყნებში ინტერნეტის საბაზო ჩართვის წერტილების შექმნის კუთხით გარკვეული მოძრაობები ადასტურებს მცირე და საშუალო სატელეკომუნიკაციო ოპერატორების ასოციაციის ხელმძღვანელი უჩა სეთურიც. მისი თქმით, არის რისკი, რომ საქართველოს ჰაბის ფუნქცია დაკარგოს, თუმცა ამში არ იზიარებენ მარეგულირებელ კომისიაში, ამბობენ, რომ ამ მიმართულებით ხელისუფლების ყველა შტო აქტიურად მუშაობს. შეიძლება საუბარი იყოს იმაზე, რომ მეგობრებო, პირველი დონის IP ტრანზიტორი ოპერატორები შემოვიდნენ არა საქართველოს, შემდგომ საქართველოს გვერდისავლით ჩვენ მეზობელ ქვეყანაში. რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველოს მის ფუნქციას, ტელეფონის ფუნქციას, ასე ვთქვათ, ცენტრალური აზიის მიმართულებით, ირანის მიმართულებით და შემდეგ გარკვეულად დაკარგავს. და ისწორედ შედეგი მოგვიტანა ჩვენ ვთქვათ შექმნილმა ბარიერებმა ტექნოლოგიების ჰაბი რომ გახდეს, ამისთვის საქართველოს მთავრობაც და კომუნიკაციების ეროვნული კომისიაც თავთავის უფლებამოსილების ფარგლებში ყველაფერს აკეთებენ და ჩვენ ამ მიმართულებით ვიმოძრავებთ სულ. და დასასრულს ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით, რომელიც ჩვენმა წყარო მოგვაწოდა, ქვეყანა, რომელიც შესაძლოა საქართველოს საკომუნიკაციო ჰაბად ქცევაში ამ ეტაპზე შეეცილოს, სომხეთია. ეს იყო თამუნა დემეტრაშვილი, რომელმაც ანალიტიკისთვის მოიკითხა, რა ეტაპზეა საქართველოს საკომუნიკაციო ბაზარზე იტალიური საკომუნიკაციო გიგანტის ტელეკომ იტალიის შემოსვლის საქმე. ვფიქრობ, კიდევ მოგვიწევს ამ თემას მივუბრუნდეთ. მანამდე ჩვენ დელტას კულისებში შეგახედებთ. ჯავშან ტექნიკის მცირე გამოფენა სპეციალურად ჩვენი გადამგები ჯგუფისთვის მოეწყო. საქმის კურსის და ანალიტიკის მაყურებლებს დელტას სამყაროში ლევან თაგიაშვილი გამოგზაურებთ. ეს ქართული წარმოების სამედიცინო საევაკუაციო ჯავშან მანქანა დიდგორი მედევაკია, რომელიც სხვათა შორის ექსპორტის გადის ახლო აღმოსავლეთში. საქმის კურსის მაყურებლებისთვის დღეს დელტას წარმომადგენლებმა სპეციალური გამოფენა მოაწყვეს და ერთ სივრცეში ცენტრის მიერ წარმოებულ რამდენიმე სახის შეიარაღებასა და ჯავშან ტექნიკას მოუყარეს თავი. სახელდახელო თქვენთვის სპეციალურად მცირედი გამოფენა გავაკეთეთ. როგორც ხედავთ, ეს არის ტანკსაწინააღმდეგო ბორტგამტანი ნაღმი არის, RD7 ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო პროდუქტი არის, 60 მმ-იანი ნაღდყორცნი, 82 მმ-იანი ნაღდყორცნი, 120 მმ-იანი ნაღდყორცნი, აქ მინდა ვთქვა, რომ 91 მმ-იანი ნაღდყორცნის წარმოებაც არ არის ჩვენთვის პრობლემატური, პრინციპში მცირედ ტულინგი იცვლება მხოლოდ. აქ ჩვენ შეგვიძლია უკვე ვნახოთ ჩვენთვის ყველასთვის უკვე კარგად ცნობილი მუმუ, იგივე მყუდრო, უხმაურო ნაღმტყორცნი, RPG-7, სხვადასხვა კალიბრის სნაიპერული სისტემები, რომლებიც იწარმოება, ყველაზე ჩვენთვის საინტერესო. ეს არის ჩვენი დიდგორის ოჯახის სამედიცინო საევაკუაციო მანქანა და პრინციპში ძალიან მალე სავარაუდოდ ჩვენს გულშემატკივარს შევთავაზებთ ახალ მოდულებს, რომელიც იქნება ის ჩვენი დიდგორი მეომარის ბაზაზე
უკანა დამაგრების მოდულები, რომლებიც სხვადასხვა ფუნქციონალს შესცენს ამ ჩვენ ახალ მანქანას. თუ მოვალ დავინახავთ ჩვენ პირადი დაცვის საშუალებებს, რომლებსაც ჩვენი ბიჭები ავღანეთში მოიხმარენ, ისევე როგორც აფრიკაში, მისიაში ხდება მათი გამოყენება და ძალიან წარმატებული პროდუქტი არის ჩვენი. დელტა ვითარდება, ძლიერდება, ახალ პროდუქტებს ვდებთ, ინტეგრირებას ვაკეთებთ სხვადასხვა ახალი სისტემების, უცხოელი პარტნიორები არიან დიდად დაინტერესებული და ჩვენ, ასე ვთქვათ, ჩვენი მცირედი წვლილი შეგვაქვს საქართველოს განვითარებაში. ქართულ სამხედრო ნაწარმზე მოთხოვნა მხოლოდ ადგილობრივ ბაზარზე არაა. უჩა დოძუაშვილი ბიზნეს მედიას საექსპორტო გეგმებს აცნობს და ამბობს, რომ მოლაპარაკებები რამდენიმე ქვეყნის წარმომადგენელთან ერთდროულად მიმდინარეობს. პირველი ეტაპი კი ქართული ჯავშან ტექნიკისთვის საგამოფენო სივრცის დათმობა იქნება. განსაკუთრებული დაინტერესება ჩვენი პროდუქციიდან გამოიწვია როგორც ჯავშან მანქანებმა, მედევაკმა, დიდგორმა, ასევე APC-მ, ისევე საცეცხლე სისტემებმა. ძალიან საინტერესო იყო ფართო დაინტერესება ჩვენი უხმაურო ნაღმწკორცნის სისტემით, რომელზეც უკვე მნიშვნელოვანი გამოხმაურებები გვაქვს და რამოდენიმე ქვეყანაში დაგეგმილი გვაქვს უკვე საგამოსდოდ ჩატანა სისტემის. ზუსტად ამან ასევე მოგცა ჩვენ აბსოლუტური ინტერესი იმისა, რომ არა მხოლოდ მომავალ ევროსატორის გამოფენებში მივიღოთ მონაწილეობა, არამედ ასევე მივიღოთ მონაწილეობა აზიის, ასევე მეორე უმსხვილეს გამოფენაზე, რომელიც არის IDEX-ი. გამოფენებში მონაწილეობის გამოცდილება კომპანიისთვის სიახლე არაა. საქართველოს ისტორიაში პირველად მსოფლიოს უმსხვილეს სამხედრო გამოფენა ევროსატორიზე სამხედრო სამეცნიერო ტექნიკურმა ცენტრმა დელტამ ქართული წარმოების პროდუქცია წარადგინა. 63 ქვეყნის 1802-ზე მეტ კომპანიასთან ერთად გამოფენაში დელტას მიერ წარმოებულ პროდუქციასაც შეხვდებოდით. ევროსატორის გამოფენაში მონაწილეობა ისტორიული არის დელტასთვის, საქართველოს სამხედრო ინდუსტრიისთვის. პრინციპში ჩვენ შეგვიძლია ძალიან თამამად ვთქვათ, რომ მსოფლიოში ყველაზე დიდ შეიარაღების გამოფენაზე საქართველოს სამხედრო ინდუსტრიამ პირველად მიიღო მონაწილეობა. იმისთვის, რომ ამ ტერიტორიაზე დასაქმებული სტატუსით გადაადგილდეთ, სულ მცირე სამხედრო სპეციფიკურ განათლებას უნდა ფლობდეთ. თუმცა კომპანია შანსებს ქართულ უნივერსიტეტებსაც აძლევს და მათთან აქტიურად თანამშრომლობს. დასაქმების ფორუმებში ვიღებთ მონაწილეობას, თანამშრომლობთ უნივერსიტეტებთან. ჩვენ საკმაოდ სპეციფიური ტექნიკური ცოდნის კადრები გვჭირდება. შესაბამისად, მუშაობთ ინსტიტუტებთან, რომ ესეთი კადრები მოვამზადოთ. ასევე მუშაობთ იმაზე, რომ დავნერგოთ უნიფიცირებული საინჟინრო პროგრამები, რამოდენიმე ინსტიტუტთან მიდის ესეთი მუშაობა. ჯავშან ტრანსპორტიორი დიდგორი, ინტეგრირებული ქსელების მანქანა, ლაზიკა. ეს იმ პროდუქციის მცირე ჩამონათვალია, რომელსაც დელტა აწარმოებს. სამხედრო სამეცნიერო ცენტრი განვითარებას განაგრძობს და მომავალში გაცილებით მეტ სიახლეს შემოგთავაზებს. ესეც დელტა. გრძელვადიანი და მაღალტექნოლოგიური ინვესტიციები. მათი ქვეყანაში მოზიდვა უკვე მერამდენე წელია საქართველოს სტრატეგიულ მიზნად სახელდება. თუმცა რა კეთდება ამ მიმართულებით? BMG აპირებს ეტაპობრივად ჩაიბაროს ანგარიშები ყველა იმ ფონდისგან თუ ასოციაციისგან, რომელმაც ამ მიზნის მიღწევაში პირდაპირ თუ ირიბად თავისი წვლილი უნდა შეიტანოს. დღეს საპარტნიორო ფონდის მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებზე ვისაუბრებთ დავით საგანელიძესთან ერთად. დამეთანხმებით მისმა სტუმრობამ კიდევ უფრო მეტი დატვირთვა შეიძინა გუშინ ჭუბერში განვითარებული სტიქიური მოვლენების ფონზე. დღეს პრემიერმა მთავრობის სხდომაც გადადო და ჭუბერში გაემგზავრა. პარალელურად გააქტიურდნენ ის ჯგუფებიც, ვინც ნესკრაჰესის მშენებლობას ეწინააღმდეგებიან. მოგესალმებით ბატონო დავით, ძალიან დიდი მადლობა რომ დრო გამონახეთ და ხართ ჩვენი სტუმარი. მაქვს პატივი თქვენთან ვიყო სტუდიაში. დიახ, ნესკრასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ ვთქვათ ბატონო დავით, აქვს თუ არა საერთოდ რაიმე შეხება ნესკრაჰეს იმ სტიქიურ მოვლენებთან დაკავშირებით, რასაც ძალიან სამწუხაროდ დღეს ვაკვირდებით ჭუბერში. პირველ რიგში მინდა ჩემი გულის ტკივილი გამოვთქვა იმ მართლა დიდ ტრაგედიასთან, რაც ახლა ჩვენ სვანეთში ხდება. ძიმე მდგომარეობაშია მოსახლეობა. მე ვფიქრობ, რომ ალბათ სახელმწიფოს მხრიდან მაქსიმალური ხარდაჭერა იქნება, მაგრამ ეს არის კლიმატი, ეს არის ბუნება, ეს არის ის კატაკლიზმები, რაც ხდება, სამწუხაროდ ყველაფერს ვერ გათვლი, ყველაფერს ვერ პრევენციას ვერ გავუკეთებ, რაც შეეხება კავშირი ნესკრაჰესთან და ამ მოვლენასთან დაკავშირებით. სხვათაშორის ნესკრაჰიდრომ კომპანიამ უკვე გააკეთა ორჯერ, დღესაც გააკეთეს მათ განცხადება და დააზუსტეს თემები. თავისთავად ცხადია, როცა იმ რეგიონს ეხება, მით უმეტეს მდინარე ნესკრას შენაკადია, იქ სადაც ეს მოხდა ეს ტრაგედია.
ამიტომ დაუკავშირეს ამ თემას. როგორც ექსპერტები ამბობენ, ახლა მე არ ვარ ექსპერტი და არც მაქვს უფლება ექსპერტის პოზიციიდან ვისაუბრო და დავეყბრო იმ მოსაზრებებს, სადაც საუბარი და ფაქტებს. რა თქმა უნდა, ამ ხესის მშენებლობა, უпростоოდ მშენებლობას არ ვიტყვი, მშენებლობის საწყისი სტადია, რასაც ქვია მოსამზადებელი სამუშაო, არანაირ კავშირში არ არის. აქ იმიტომ რომ ნესკრა მდინარეს უერთდება მდინარე ნაკრა, მდინარე ნაკრაზე მოხდა ეს ყველაფერი, ჩამოიშალა მიწა, რომელმაც გადაკეტა შემდგომ უკვე ნესკრას დინება. ნესკრას სამუშაოები დაახლოებით 5 კილომეტრითაა მოცილებული. ამ საწყის ეტაპზე იქ არანაირი შეხება მდინარის კალაპოტთან პროექტს არ ჰქონია და არ აქვს, მხოლოდ მიმდინარეობდა სამუშაოები მისასვლელი გზების გაუმჯობესების, გაკეთების, არსებული ხიდების გამაგრების, რაც თავისთავად ძალიან კარგია და მნიშვნელოვანია და ეს მარტო ეს არა მთლიანად რეგიონს, მთლიანად იმ დაბას ყველაფერს წაადგება, მთლიანად მხარეს, მოდი ასე ვიტყვი, უმნიშვნელოვანესია, რომ ეს კეთდება, სამწუხაროდ ბევრი რამე ვერ მოესწრო ჯერჯერობით. რაც შეეხება თვითონ ხესის მშენებლობა, რამდენად საფრთხის ქვეშ დგება, მოდი ასე დავსვათ კითხვა. ის რომ ჯერჯერობით არაფერი ისეთი ქმედება არ ყოფილა, რომელმაც ეს გამოიწვია, ეს ცალსახათაცია, იმიტომ რომ არც გეოგრაფიულად, არც შინაარსობრივად ერთმანეთთან კავშირში არ არის, სახელი ნესკრას გარდა, მოდი ასე ვთქვათ. რაც შეეხება რომ ყოფილიყო დაწყებული სამუშაოები, ან რომ გაკეთებულიყო, ვთქვათ, იგივე ის დამბა, მაშინ რა მოხდებოდა? აქვე ყველა ექსპერტი იმას ამბობს, რომ აქ რო არსებული დამბა ყოფილიყო, ასეთი ტრაგედია ვერ მოხდებოდა, იმიტომ რომ თავისთავად დამბა გულისხმობს ერთი შეკავებას, მერე ფილტრაციას, მერე იქ თუ რამე მოდის ისეთი ეს ყველაფერი აღარ გამოაქვს და იქვე ხდება მისი გასუფთავება და გაწმენდა. შემდგომ თუ საჭიროა ხდება მისი დაგუბება, ანუ შემცირება ნაკადის ან გაჩერება ნაკადის, როცა გაგშენს რეზერვუარის საშუალება, რომ რაღაც ეტაპზე გადაკეტო წყალი აღარ მუშას, სანამ აღდგენილ სამუშაოებს, სამაშველო სამუშაოებს ჩაკეტავ. ასე რომ, რა თქმა უნდა, დამბის გაკეთება და დამბის არსებობა იქ პირიქით წაადგებოდა სიკეთისკენ. ეხლა არის მეორე თემა, რომ რამდენად ბუნებაში რომ ვერევით მერე რა შეიძლება გამოიწვიოს, ან იქ მიწისძვრების დროს, ეს სხვა თემა. ეს მოდი ამ კონკრეტულ თემასთან ნუ დავაკავშირებთ. ეს საკითხი ყოველთვის არსებობს და სწორედ იმიტომ არსებობს ის ინსტიტუტები კვლევითი, ის ექსპერტების მთელი ჯგუფი, ის საერთაშორისო უდიდესი გამოცდილება, რომელიც სწორედ ამას იკვლევენ. მე ერთი მარტივი რამე მინდა გითხრათ, რომ იმიტომ რომ ჩვენ ვაკვირდებოდით მაგალითად იგივე ნესკრահესის და EBRD-ის ურთიერთობას და რეალურად სანამ საბოლოოდ არ დადგინდა ეს დეტალები. ძალიან დიდი მადლობა რომ ეს თემა წამოწეთ, იმიტომ რომ ნურავის ნუ გონია რომ ნესკრაგესი არის პროექტი, რომელშიც შემოვიდა კორეული კომპანია, სხვათაშორის კორეის ყველაზე დიდი კომპანია, Samsung-თან ერთად, K-Waters-ი, რომელიც ჩვენი პარტნიორია, უпростоოდ მოდი ასე ვთქვათ, ჩვენ ვართ პარტნიორი, საპარტნიორო ფონდი, იქ ოღონდ ჩვენ თანხობრივად არ მონაწილეობთ ხოლმე ორგანიზაციული ნაწილით, მარტივად რო ვთქვა, ბევრს აღარ ვისაუბრებ და მილიარდზე მეტია ინვესტიციის მოცულობა, რაც საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია. აღარ ვსაუბრობ იმაზე, რომ 280 მეგავატიანი ვთქვათ, სიმძლავრის ხესი რა სიკეთეს მოუტანს ენერგეტიკას, მაგრამ ვთქვათ, აბა შიგნით რა პრობლემებია, ხო, რა შეიძლება გამოიწვიოს. როცა ამ პროექტში მონაწილეობს 7 საერთაშორისო საფინანსო უდიდესი ინსტიტუტი. ისეთი ბანკები, როგორიცაა EBRD, როგორიცაა მსოფლიო ბანკი, როგორიცაა აზიის განვითარების ბანკი, როცა აზიის ინფრასტრუქტურის განვითარების ბანკი, ევროპის განვითარების ბანკი, ჰოლანდიური ბანკი და ასე შემდეგ. თითოეული ამ ბანკის ჩათვალეთ ყველაზე დიდი ამოცანა არის ის, რომ ასეთ პროექტში ყველა დეტალი იყოს შესწავლილი. მე მეც გეტყვით, რატო აი ხა იყო რომ შეჩერებული იყო ამდენი ხანი ნესკრას მშენებლობა. მიუხედავად იმისა, რომ დაიწყო ერთი ეტაპი, უნდა გითხრათ, რომ სოფლიოს უდიდესი სამშენებლო კომპანია სალინი არის ჩართული კონტრაქტორად, EPC კონტრაქტორად, ვინც ამ კონტრაქტით K-Waters-თან აწარმოებს ამ სამუშაოებს და შეჩერდა სამუშაოები დაახლოებით 1 წელიწადია გაჩერებულია. კითხვა რატო? არა იმიტომ რომ თქვა რამე შესწავლილი არ იყო. უბრალოდ იქ იყო რაღაც გარკვეული მოსაზრება, რომ ფოცხვერია ნანახი ტყეში და თუ ეს ფოცხვერია გარემოზე ზემოქმედება, როგორი შეიძლება იყოს, იქ იყო დათვების რაოდენობა ითვლებოდა, იქ გარემოზე ზემოქმედების კიდე ასეთ დეტალებში არ იყო კიდე და EBRD-ის და სხვა ბანკების მოთხოვნა ზუსტად სანამ ესეც არ დასრულდებოდა. ხო გესმით რა დეტალებზეა საუბარი და როგორ ისმის კითხვა, ამდენი ესე ვთქვათ, არგუმენტი არსებობს იმ
იმისთვის, თუ რატომ უნდა აშენდეს ნენსკრაჰესი და ზოგადად მსხვილი ჰესები ჩემი გადმოსახედიდან ამ ქვეყანაში. რატომ ვერ მიდის ეს მოსახლეობამდე? რა არის აქ პრობლემა? არ საუბრობთ მათ ენაზე, არ არის თქვენს გარდა ყველა უწყება ჩართული ამის მოსახლეობამდე მიტანაში, რა ხდება? მე ვფიქრობ, რომ ალბათ კომუნიკაციის პრობლემაა საერთო ჯამში ერთი. ვისგან? ორივე მხრიდან ალბათ ხელისუფლებაც, სახელმწიფოც, ბიზნესიც, ვინც აწარმოებს, თუმცა ნესკრასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ პრობლემა მოსახლეობასთან თავიდან არ იყო, არა, გაჩნდა. თავიდან არ იყო, იმიტომ რომ ის მოთხოვნები, რაც მათ ჰქონდათ, რომ რაღაცა გარკვეული გზები, რაღაც გარკვეული ხიდები, იქ მოსახლეობის დასაქმება, სკოლა, ბავშვთა სახლი, ეს ყველაფერი იყო ჩადებული და არის ჩადებული პროექტში. მოსახლეობა ამით იყო კმაყოფილი და დასაქმების თემა, მოსახლეობას იმედი ჰქონდა, რომ ერთი წლის განმავლობაში დიდი ნაწილი მოსახლეობის დასაქმდებოდა საკმაოდ მაღალი ანაზღაურებით, ძალიან დიდი კომპენსაციებით. ეხლა ეს ერთი წელი რო გაჩერდა, ამითი უკმაყოფილება იყო, რომ გვპირდებოდით სამუშაოს მოწ. ეხლა იმას ვერ აუხსნი, რომ ამის გამო ან აუხსნი, მაგრამ არ უნდა, იმიტომ ბუნებრივია, მას თავისი პრობლემა აქვს და უნდა სამუშაო. და შენ როცა ეუბნები, რომ წელიწად ნახევარი შეჩერდა, იმიტომ რომ გარემოზე ზემოქმედების, ცხოველზე ზემოქმედების რაღაც კონცეფცია საერთაშორისო კონვენციებია ჩართული და ამიტომ ჩერდება, ეს პრობლემა გაჩნდა და არა სხვა. თუმცა უნდა ვთქვა, რომ ხშირ შემთხვევაში ხანდახან არიან პიროვნებები თუ ადამიანთა ჯგუფები, რომლებიც ხელოვნურად ამწოვებენ თემებს, მე როცა გარკვეულად მოსახლეობასაც რაღაც დაგეზიანებენ და მე რაღაც გარკვეულ ვაჭრობას იწყებენ ხანდახან. თუმცა თქვენი მოლოდინი რომ შევაჯამოთ ეს თემა და შემდეგ პროექტზე გადავიდეთ, რომელიც ასევე ძალიან მოინტერესებს დეტალები, თქვენი მოლოდინი არის რომ ეს მოვლენები ხელს არ შეუშლის და არ გააჭიანურებს იმ ვადებს, რაც არის ნესკრასთან დაკავშირებული. ყველა ეს თემა მე ისევ მირჩევნია რომ თქვას იმ კომპეტენტურმა ორგანოებმა, ვისაც ეს ეკუთვნის და მე ვარ ის ადამიანი, რომელსაც მჯერა უსმენ და მიუყვები იმ სპეციალისტებს და იმ კომპეტენტურ სტრუქტურებს, ვინც ამბობენ და არა აი ასე ხანდახან აზვირთებულს ვიხაცისგან ორგანიზებულ ადამიანების ჯგუფს, რომლებიც მე აბსოლუტურად უარგუმენტო და როგორც კი მივხვდა დეტალებში დაუწყებ საუბარს, ან შეპირდები, რომ შენ აქ სამუშაო გექნება, ან ეს გაკეთება, მე ავიწყდებათ ყველა ეს პრობლემა. ეს ხანდახან უნდა ვთქვათ, რომ ხელოვნურად არის ხოლმე გამწვევებული, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში არანაირი შეხება და არანაირი კავშირი არ აქვს სახელის გარდა. თუმცა ვამბობ, რომ ნეტაი ალბათ ყოფილიყო და მოსწრებულიყო თუ ეს ყველა ნორმის და წესის დაცვით იქნებოდა თუნდაც გარკვეული სამუშაოები გაკეთებული, დამბა თუნდაც ასეთი ტრაგედია ალბათ არ გვექნება. ბორჯომი ლიკანის თემა. რა ხდება ამ პროექტში და რატომ არის კომერციული საიდუმლოება ამ ეტაპზე? ის თუ რა დაუჯდა საბოლოო ჯამში, ესე ვთქვათ, კაზახების გასვლა. მოდი ხა, იმიტომ რომ არსებობს თემები, როცა ციფრებზეა საუბარი და როცა მით უმეტეს არის პარტნიორი, რომლისგანაც გამოსყიდულია რაღაც წილი და რამდენი აიღო მან და რამდენი დაჯდა კონტრაქტი, ეს როგორც წესი კომერციული საიდუმლოება არსებობს. თუმცა დაახლოებით მინიშნებებს გეტყვით, მე არ მინდა რაღაც წესი დავარღვიო. ძალიან პატარა პრეისტორიას გავაკეთებ. დაახლოებით 10 წლის წინა ხელისუფლების დროს გაყიდული იყო ლიკანის ტერიტორია, მიწა, სადაც ადრე იყო მეოთხე სამმართველოს სასტუმრო და სანატორიუმი, გახსოვთ ალბათ. ეს დაახლოებით 40 ჰექტარი მიწა, 40-ზე ცოტა მეტი, იმიტომ რომ შუაში დაახლოებით 8-9 ჰექტარი არის კიდე რომანოვების სასახლე, მას თავისი მიწა, ჯამში ეს რაღაც 50 ჰექტარია. შემდგომ ამ მიწაზე აშენების დაანგრიეს ის ძველი არსებული ყაზახურმა კომპანია ყაზბუნაი გაზმა. შემდგომ მათთან ერთად სახელმწიფო მიიღო გადაწყვეტილება, რომ აეშენებინათ სასტუმრო, შესაბამისად იქ ჩადებული თანხით, რაც ნაკიდი ჰქონდათ მათ მიწა, ისინი შემოვიდნენ და ამის ზემოთ მათი ინვესტირება კიდე იყო გარკვეული თანხა, არა ვთქვათ 2 და 3 და 5 და 10 მილიონი მეტი. შესაბამისად 50-50 ჩამოყალიბდა თანამონაწილეობა საქართველოს მხარეს და ყაზბუნაიგას შორის. საქართველოს მხარე ამ შემთხვევაში იყო საპარტნიორო ფონდი, ეს ჩემამდე კიდევ ჩემ დროს აშენდა ეს სასტუმრო და შესაბამისად უკვე სასტუმრო, რომლის 50% ისევ ვამბობ და ამ ტერიტორიის იყო ყაზბუნაიგას და 50% საქართველოს საპარტნიორო ფონდის სახით, მის მენეჯმენტში მართვაში შემოვიდა თურქული კომპანია რიქსოსი და აქვე გეტყვით, რომ თურქული კომპანია რიქსოსის დიდი პაკეტი უჭირავს ყაზახურ მხარეს. ამიტომ ყაზახების დაჩემება
იყო მაშინ, როგორც ჩანს, რომ აქ შემოსული იყო რიქსოსი და არა რომელიმე სხვა ოპერატორი, როგორც საქართველოში ბევრი ყავს ჩვენ, ხო, სხვადასხვა ოპერატორები. გარკვეული პერიოდის მერე უკვე აი ამ დაახლოებით 1 წელია მეტი წელიწად ნახევარი მიდის საუბარი იმაზე, რომ პრეტენზიები ჰქონდა ჩვენ რიქსოსის მუშაობასთან. რიქსოსი სამწუხაროდ ვერ აკმაყოფილებდა იმ მაღალ მოთხოვნებს, რასაც ჩვენ უყენებდით 50%-იანი პარტნიორი, თუმცა ჩვენ გადაწყვეტილების მიღება არ შეგვეძლო 50%-ის არსებობის პირობებში. შესაბამისად, გარკვეულად ყაზახეთის მხარემაც დააყენა საკითხის შემდგომ, რომ ისინი მზად იყვნენ გაიყიდათ თავიანთი წილი და შესაბამისად გამოდიოდნენ საბაზრო ღირებულებით, რა თქმა უნდა, შეფასებული იქნა Big Four-ის მიერ, ანუ დიდი ოთხეულის ერთ-ერთი კომპანიის მიერ შეფასებული იქნა მთლიანად რიქსოსი თავისი ტერიტორიები და ჩადებული ინვესტიციით და ჩვენ ვითხოვდით, რომ უკვე არა ამ შეფასებით, არამედ მათ მიერ ჩადებული კაპიტალიდან ყოფილიყო გამოსყიდვა, ანუ ბევრად უფრო ნაკლებით. საბოლოო ჯამში ჩვენ და სასიხარულოდ უნდა გითხრათ, რომ არა აუდიტორული Big Four-ის მიერ შეფასებული ღირებულებით, არამედ ბევრად უფრო ნაკლები, ანუ თვითღირებულება, რაც დაჯდა მათი მხრიდანაც იყო, იმას, მოდი ერთ ციფრს გავახმაურებ, -5 მილიონი, ანუ 5 მილიონით ნაკლები გადაუხადეთ ჩვენ და შესაბამისად ასე გამოვისყიდეთ ძალიან სარგებლიანი პოზიციით. ციფრი არ მინდა ვთქვა, მაგრამ დაახლოებით არ მინდა, იმიტომ რომ ვალდებულება გვიწერია. დანარჩენი ყველაფერი გითხრათ, ხო? ფორმეურნეობის თავმჯდომარის არის. შესაბამისად, უნდა ვთქვა, რომ მათ მიერ ინვესტირებული, ანუ მიწის ღირებულებად ჩაუთვალეთ ის, რაც მათ თავიდან ჰქონდათ გადახდილი, ამით შემოდიოდა. შესაბამისად, თელი ეს მიწა გამოსყიდული იქნა. ეხლა დადგა საკითხი, რომ დროებით ჩვენ მართვაში ქართული მენეჯმენტ კომპანია გამოვაცხადეთ ინტერესთა გამოხატვა 8 კომპანიამ საერთაშორისო მენეჯმენტ კომპანიამ მიიღო მონაწილეობა, შორტლისტი გაკეთდა 3 დარჩა, ესაა ინტერკონტინენტალი, ესაა მერიოტი და ესაა სვის ჰოტელი. ამ 3-დან ალბათ შემოდგომაზე უკვე ჩვენ მათ სათითაოდ მოთხოვეთ თავიანთი უკვე კონკრეტული პირობები, კონკრეტული მოთხოვნები და ამ 3-დან წლის ბოლოს ალბათ ჩვენ გვეყოლება რომელიმე ან მერიოტი, ან ინტერკონტინენტალი, ან სვის ჰოტელი, ვინც ოპერირებას გაუკეთებს უკვე ამ სასტუმროს. რაც შეეხება რომანოვების სასტუმროს. ჩემ შემდეგი კითხვაც ეგ არის. ანუ და რა დოკუმენტი, კი, და რა დოკუმენტი იქნება მზად შემოდგომაზე, ანუ რაღაც გენგეგმა თუ უბრალოდ კონცეფცია თუ აი რა. უბრალოდ კონცეფციას უკვე დიდი ხანია გავწვით, მინდა გითხრათ, რომანოვების სასახლე, რომელიც ჩვენ და ყველას ქვეყნის სამწუხაროდ უმძიმეს სიტუაციაშია. მოგეხსენებათ, რომ ასევე თქვათ იქ დაახლოებით 10-15 წლის წინ ეს რომანოვების სასახლე რაღაც თითქოს კერძო მფლობელობაში იყო და გადაკეთა იქ საძინებლებად და მისაღებად და წარმოუდგენელია თქვათ ის სამუზეუმო ოთახები როგორ იყო საძინებელ ოთახებად და არის გადაკეთებული საუბარიც მეუხერხულება. მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ რახან ერთ ტერიტორიაზე და ღობის გავლება შეუძლებელია ამ პარკში და არ იქნება სწორი, იმიტომ რომ ეს ერთიანი სივრცე იყოს. ამიტომ ეკონომიკის სამინისტრომ საპარტნიორო ფონდს გადმოსცა 25 წლიანი მართვის უფლებით რომანოვების სასახლე და ვალდებულებით, რომ ჩვენ გავაკეთოთ იქ ინვესტირება, რომ შენობა შესაბამისად შენობასთან სასახლესთან, იმპერატორის სასახლესთან არსებული შენობები, ეს არის სასტუმრო, პატარა სასტუმრო, რომელიც იქვე არის მოშენებული. ეს არის საკონფერენციო დარბაზი, ეს არის ძველი მარანი, რომელიც იქ არსებობს და ეს არის კიდევ გალერეა, სადაც სასათბურე მეურნეობა არსებობდა ჯერ კიდევ მეფის დროს, ორანჟერეა და სადაც გამოყავდათ ძალიან საინტერესო ჯიშები, მცენარეების თუ საკვების. აი ეს ყველაფერის აღდგენა მოხდეს. ჩვენ გამოვაცხადეთ შარშან ამასთან დაკავშირებით ტენდერი პროექტირებაზე. რამოდენიმე კომპანიისგან ბოლოს 3 კომპანია დარჩა მანდატ შორტლისტში, მაგრამ ჩვენ ნახეთ, რომ ერთი კომპანია ძალიან ძლიერი იყო პარკის რესტავრაციაში, მეორე დიდი გამოცდილება ჰქონდა შენობის რესტავრაცია აღდგენაში, მესამეს ძალიან დიდი გამოცდილება ჰქონდა მუზეუმოგრაფიაში. ეს ადგილობრივი კომპანიები თუ ესეც ადგილობრივი ქართული, მათ ვთხოვეთ, რომ ერთი რო არ გამოგგვევლინა და ორი კომპონენტი მე არ დაზიანებულიყო, რომ გაერთიანებულიყვნენ ერთ კომპანია და დიდი მადლობა მინდა მათ გადაუხადოთ თქვენი საშუალებით, რომ მათ ეს ჩვენი შეთავაზება მიიღეს, გაერთიანდა ერთ ჯგუფად და გააკეთეს ძალიან საინტერესო პროექტი, თუ როგორ უნდა მოხდეს დეტალებით, ეგ საერთაშორისო ექსპერტების დეტალებით როგორ უნდა მოხდეს აღდგენა, როგორ უნდა იყოს შემოდგომაზე ამ პროექტის განხილვა. ეხლა უკვე ჩვენ შემოდგომამდე ეხლა გამოვაცხადებთ უკვე ტენდერს ვინ გააკეთებს ამას, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ვიცით
ვიცით რა უნდა გაკეთდეს, ყველა დეტალი, ყველა იქამდეც კი რომელი სურათი და რომელი ექსპონატი სად უნდა დაიდგას და ამ ექსპონატების ძიებაშიც ავართ. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ მთელი არქივი სანქტ-პეტერბურგის არქივიდან წამოვიღეთ, ითხოვდნენ ძალიან დიდ თანხას 80,000 თავიდან და მე უნდა გითხრათ, რომ ჩვენი თხოვნით და საუბრებით გვაჩუქეს, გადმოგცეს და პირიქით გითხრეს, რომ გრანტის სახითაც დაგვეხმარებიან ერთ-ერთი ბანკის საშუალებით და ეხლა ჩვენ გამოვაცხადებთ ტენდერს, შემოდგომაზე გვექნება უკვე გამოვლენილი კომპანიები, ვინ გააკეთებს ეზოს, ვინ გააკეთებს რესტავრაციას იმ პროექტით, რომელიც უკვე გაკეთებულია და შემოდგომაზე ამის პრეზენტაციას გაგიკეთებთ თქვენ საზოგადოებას, ყველას იქ როგორი იქნება და ახლობით 3 წელიწადში ეს ჩვენი 64 და ეს იქნება მთლიანად ერთი ზონა. ის იქნება ალბათ ყველაზე საუკეთესო რეკრეაციული დასვენების ზონა საქართველოში, ერთ-ერთი ალბათ ყველაზე საინტერესო. ძალიან ბევრი გეგმა გაქვთ. ამ გეგმების განხორციელებისთვის გჭირდებათ თანხები და ზუსტად აქეთკენ მიდის, ანუ ჩემი შემდეგი კითხვა, რომელიც აუცილებლად უნდა დაგისვათ და ეს თემა განსაკუთრებით აქტიური იყო ბოლო პერიოდში პრემიერ-მინისტრად, ესე ვთქვათ, ჩვენი ახალი პრემიერ-მინისტრის კონტექსტშიც, მათ შორის ეს არის რკინიგზის ბრუნვები. აი დღეს რა შეგიძლიათ თქვა, არის თუ არა რკინიგზა მომგებიანი აქტივი საპარტნიორო ფონდისთვის და გეხმარებათ თუ არა, თუ პირიქით ანუ უკან ქაჩავთ და ეს რო არ უწოდე რომ ჩვენ ახლა შევხვდით პარტნიორეთმანეს ვიფიქრებდი რომ ჩემ გულში ზიხარ და მე გთხოვეთ კითხვების დასმა და იმდენ წამოვიდეთ ეს. არ გითხოვიათ. თქვენ ალბათ გახსოვთ რომ მე ჯერ კიდევ ჩემი პარლამენტში მუშაობის პერიოდში საპარტნიორო ფონდთან დაკავშირებით გარკვეული შენიშვნები და მოსაზრებები მქონდა თვითონ ამ სტრუქტურის შინაარსთან დაკავშირებით. რამდენად სწორია ეს სტრუქტურა როგორიცაა, თუ არსებობს ეს კვაზი მოდელი, რომელიც არსებობს და სულ ამბობდი რომ ძალიან კარგი მაგალითი პრაქტიკული როგორიც არის მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში დაწყებული შეერთებული შტატებით, ბრიტანეთით, საფრანგეთით დამთავრებული ჩვენი მეზობლები, თუნდაც თურქეთი, სასოფხეთი, უკრაინა და ასე რუსეთიც კი. როცა საუბრობდი რომ განვითარების სახელმწიფო ბანკები, ეს არ არის ბანკის უთაგაგებით, ანუ არა აქვს მართლაც დეპოზიტები, არა აქვს მართლაც საოპერაციო და ასე შემდეგ. ბანკი ქვია, ინსტიტუტი და არ. მაშინ როცა საპარტნიორო ფონდის შემოსავლები არის მხოლოდ ის შვილობილი სტრუქტურები, რომელიც მასთან ეს იგივე რკინიგზა, გაზის და ნავთობის კორპორაცია, თელასის აქციები და ასე შემდეგ. დივიდენდებს ჩვენ მაგალითად რკინიგზიდან ვერ ვღებულობთ. ჩვენთვის სამწუხაროდ, შეიძლება ვინმესთვის ძალიან კარგი, ვერ ვღებულობთ იმიტომ განა რომ არა აქვს, მაგრამ ვინაიდან თვითონ რკინიგზა განიცდის ამჟამად ეტაპს განვითარების, რეორგანიზაციის, რესტრუქტურიზაციის, ახალი თქვათ მიმართულებებით ბევრი რამე კეთდება და ხარჯები ჭირდება მას, შესაბამისად ჩვენ ვერ მოვითხოვთ იმას, რომ მოდი ხა შენ განვითარებაზე თანხა აღარ ჩადო და დივიდენდი გაეცი. მას როცა რეინვესტირებისათვის ჭირდება თანხები. ამიტომ თვითონ რკინიგზა ეს არის ის სტრუქტურა, რომელსაც ძალიან დიდი თანხები ჭირდება პირიქით იმისთვის, რომ ჩვენ ვამბობთ სატრანსპორტო კორიდორი, ამხელა ფუნქციები, ერთი გზა, ერთი სარტყელის მაშინ მონაწილეობა, ანაკლია და ასე მოდი რუშევალთ კომპანიის საქმიანობაზე, მე ვსაუბრობ მხოლოდ დივიდენდზე. მოგება კომპანიას აქვს ეს მოგება აქვს უფლება ნებისმიერ კომპანიას ან ჩადოს რეინვესტირების სახით მომავალი განვითარების გეგმებში, ან დივიდენდებად გაცეს დამფუძნებლებზე, ხო? ჩვენ ეს დივიდენდი წესით შეგვიძლია მივიღოთ, თუმცა არ ვღებულობთ, იმიტომ რომ თვითონ რკინიგზა სჭირდება და მას არ ვართმევთ. ასე რომ ჩვენი შემოსავლები არის ძალიან შეზღუდული. იმ ფონზე რომ მე მაგალითად იგივე მისვლისას დამხვდა საკმაოდ დიდი კრედიტები აღებული საპარტნიორო ფონდის მიერ სხვა საერთაშორისო ინსტიტუტებიდან საკმაოდ ისეთი პირობებით. ასე რომ ჩვენ რა თქმა უნდა ფინანსები გვიჭირს, თუმცა ყველაზე კარგ ციფრს გეტყვით და ყველაზე საქმიანობა რითი შეიძლება შეფასდეს საპარტნიორო ფონდის. ვიღაცა შეიძლება ძალიან მოსწონდეს, ვიღაცას ახაცა კონდეს პრეტენზიები. 250 მილიონი დაახლოებით არის ჩვენი საინვესტიციო პორტფელის მოცულობა სხვადასხვა სეგმენტში, სხვადასხვა სექტორში და აქედან ჩვენს მიერ ჩადებული არის დაახლოებით 250 მილიონი. ისე თქვა მინდა. ერთ ჩადებულ დოლარზე საპარტნიორო ფონდმა შეძლო რომ მოიზიდა გარედან 7-დან 8 მილიონამდე ისა დოლარი. ანუ ყოველ 1 დოლარზე 8 დოლარამდე ჩვენ გარედან შემოვიდეთ. ესა ფანტასტიკურად კარგი მაჩვენებელი მეწუნეთ. ეხლა ჩვენ როცა გვაქვს 10 დოლარი, ესე იგი შეგვიძლია მხოლოდ 80 დოლარი მოვიზიდოთ. თან ვართ ძალიან მკაცრი კონტროლის ქვეშ სავალუტო ფონდის მიერ, იმიტომ სავალუტო ფონდი იგივე ჩვენს რისკებს აღიქვავს როგორც როგორც სახელმწიფოს რისკებს, როგორც სახელმწიფოს ვალდებულებებს, ასე რომ ჩვენ იმ ნიშაში ვზივართ, ასე რომ
გვიჭირს სიმხრივე, კი ავტოწოლები, გვიჭირს სიმხრივე, რა თქმა უნდა, ჩვენ რო გქონდეს, გვაქვს საშუალება. მე მაგალითად ძალიან ბევრი საფინანსო უცხოური ინსტიტუტი მეუბნება, რომ სიამოვნებით მოგცემთ. ეხლა დიდ დაფინანსება ძალიან პატარა, თქვა, განაკვეთებით, რომ ჩვენ მე ამის რეინვესტირება გავაკეთოთ საქართველოში, განთავსება ჩვენს ბიზნესებში, მაგრამ შეზღუდვები გვაქვს, იმიტომ რომ ამა როგორც სახელმწიფოს აქვს შეზღუდვები, ამის გამო დიდი მადლობა. სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება. ერთი პატარა ბლიც კითხვა აქვს მედიაში ბოლო დროს სახელმთავრობის დაკომპლექტებასთან დაკავშირებით ბევრი გვარი ისმის, მათ შორის თქვენიც გავშკარდა, მოგწონთ თუ არა ის საქმიანობა, რასაც აკეთებთ და ეკონომიკის მინისტრობას თუ შემოგთავაზებენ, ფიქრებთ თუ არა ამ შემოთავაზებას. მე გეტყვით ერთ რამეს, არ გამიგერო ჩემი გვარი დასახელებულიყო, თუ დაასახელეს დიდი მადლობა, დიდი პატივია რა თქმა უნდა, იყო სახელმწიფოს მართვის სტრუქტურებში მინისტრის პოსტი ძალიან საპატიო და მინდა ხაზი გაუსვა. და ზოგადად ვთქვა, რომ მინისტრობა არ არის მარტო კარგი მენეჯერობა, მინისტრობა არ არის მარტო კარგი ორგანიზატორი რო ხარ, ან დარგი როცა იცი, მინისტრობა პირველ რიგში ეს არის პოლიტიკური პასუხისმგებლობა ქვეყანაში. ჩვენ როცა პრემიერ-მინისტრს ვთქვათ, არა, მე პირდაპირ გეტყვით, რომ არა. თუ ამას მეკითხებით, მე შორდა. პირდაპირ გეტყვით, რომ არა. მე არასოდეს არ მიკეთებია ის საქმე, თუ ამ საქმის არ მჯეროდა, თუ ამ საქმეს ვერ ვხედავდი ჩემად, როცა ვიყავი პოლიტიკაში, ოპოზიციაში ვიყავი, იმიტომ ოპოზიციაში რომ მჯეროდა, რომ მაშინ სწორად საქართველოს ეკონომიკის მჯერა. საქართველოს ეკონომიკის მჯერა, თუმცა ბევრი შენიშვნები, ბევრი ხარვეზებია და ბევრი რამ არ მომწონს და სხვადასხვა ძალიან გულახდილი ვარ, მაგრამ ხშირად არ ვამბობ ღია ეთერში, სადაც საჭიროა ვამბობ ამას. რასაც ვაკეთებ დღეს, მიმაჩნია რომ კარგ საქმეს ვაკეთებ და ქვეყნისთვის კარგ საქმეს, თუმცა ყველამ საყვედურობს რომ მაინც არ ვჩანვართ, ასე თუ ისე მაინც მგონია რომ აი თქვენთან ხო, მაგრამ ბევრი რამე ხო ვერ მოვასწარით, ალბათ გავაკეთებ ერთხელ რომ თქვა, განახოთ ის უამრავი მიმართულება, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ის უამრავი პარტნიორი, რომელიც ჩვენთან აგვთ, თუნდაც ერთი მაგალითი გუშინდელი, ვსაუბრობდით სახელმწიფო უნივერსიტეტთან, ჩვენს ჯავახიშვილის უნივერსიტეტთან ხელმოწერილი დოკუმენტი, რომ ეხლა 25 სტუდენტს წამოვიყვანთ მარტო სხვადასხვა დარგში. ეს არის ინდუსტრია, სოფლის მეურნეობა, ტურიზმის განვითარება და სხვადასხვა სტარტაპებში თუნდაც ამ სტუდენტებს მივცეთ პრაქტიკული სამუშაოები, პრაქტიკული დასაქმებები, რომ კარგი თეორიული განათლების პარალელურად ჩვენ სტუდენტებს გქონდეთ პრაქტიკის დიდი საშუალება და ძალიან ბევრი რამეა და ალბათ ერთხელ შეიძლება გთხოვოთ თქვენს ტელევიზიას, რომ მოგცეთ დრო, რომ გაგიკეთოთ პრეზენტაცია, რას აკეთებს დღეს საპარტნიორო ფონდი. კი ბატონო, შვენიერი. ყველა კითხვაზე რაც სულ ვამბობ, ხან-ახან ხედავ ხოლმე რაღაცა კითხვას. თუმცა დღესაც არ გქონდათ ცოტა დრო. დიდი მადლობა, საკმარად მარტო თქვა გააკეთეთ ერთი გადაცემა მობძანდით და ყველა ის ხან-ახან ვიღაცა რომ ეძებს რომ რამე არ კეთდება და ხან-ახან ისეთ სისულელეს კითხულობ ან ისეთ რამე მესმის და არ ვაკეთებ მე ამაზე რეაგირებას, რომ ალბათ ასეთი ადამიანებისთვისაც მეტი ინფორმაციის საშუალება იყო. შეიძლება ამაში მოვიყვანოთ. დიდი მადლობა საგანელიძე საპარტნიორო ფონდის მუშაობა შევაფასეთ მასთან ერთად პირდაპირ ეთერში. მადლობა მას კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. ჩვენ ახლა რეკლამაზე გავავთ და რეკლამის შემდეგაც არანაკლებ საინტერესო თემებით გიბრუნდებით, დაგველოდეთ. თქვენ უყურებთ ანალიტიკას, მე ელენე კვანჭილაშვილი ვარ. 2017 წელს საქართველომ 2 მილიარდ 844 მილიონი ამერიკული დოლარის მოცულობით ივაჭრა ევროკავშირის ქვეყნებთან, რაც წინა წელთან შედარებით 2%-ით მეტია. ასეთია საქსტატის წინასწარი ოფიციალური მონაცემები. ერთი წლის მანძილზე ექსპორტი 13%-ით არის გაზრდილი, იმპორტი კი 0.8%-ით არის შემცირებული. უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების ათეულს თუ შევხედავთ, ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან გერმანია, ბულგარეთი და იტალია ფიგურირებენ. ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ სწორედ იმ პერსპექტივაზე, რაც აქვს ევროკავშირსა და საქართველოს შორის ვაჭრობას, მას შემდეგ, რაც საქართველომ ხელი მოაწერა ასოცირების შეთანხმებას და მის ეკონომიკურ ნაწილს DCFTA-ს. ვინსენტ რეი, საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის განვითარებისა და თანამშრომლობის განყოფილების ხელმძღვანელია. ჩვენთან ერთად, Mr. Ray, welcome to the show and thank you for your ბატონო რეი, გმადლობთ რომ მოგზადით. უპირველეს ყოვლისა, თქვენი აზრით როგორია
არიან მთავარი შესაძლებლობები ან დაბრკოლებები DCFTA-ის მიერ განპირობებული შესაძლებლობების გამოყენებისა. უპირველეს ყოვლისა ძალიან ბევრი გაკეთდა როგორც საქართველოს ბიზნესების, ასევე ხელისუფლების მიერ ევროკავშირის მხარდაჭერით. ჩვენ საქართველოში ვხედავთ საკმაო გაძლიერებას ბიზნეს კლიმატისა და გვაქვს ციფრები, რომლებიც ძალიან შთამბეჭდავია და სტაბილურ ტენდენციას ადასტურებს. კომპანიებმა უნდა მოახერხონ ახალ სტანდარტებთან მისადაგება, მაგალითად საკვების, უსაფრთხოების ან გარემოს დაცვის სტანდარტებთან, ასევე შრომის სტანდარტებთან. ეს კომპანიის დონეზე, მაგრამ კომპანიები უფრო ინოვაციური უნდა გახდნენ, მათ სჭირდებათ უფრო უკეთესი ფინანსური სამენეჯერო და ფინანსური უნარჩვევები. ხელისუფლება ევროკავშირთან ერთობლივად ცდილობს ჩაატაროს სწავლებები საკონსულტაციო მომსახურება უზრუნველყოფს განსაკუთრებით კერძო სექტორთან. აი ჩვენ ხედავთ ამის მაგალითებს სოფლის მეურნეობაში ფერმერებთან 10,000 ფერმერი შეგროვდა და ჩამოაყალიბა სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივები. და რა თქმა უნდა, ასე ინტეგრირებული და გაერთიანებული ადამიანები ბევრად უფრო ძლიერნი არიან ექსპორტის თვალსაზრისით. შეუძლიათ ბიზნესებს მოიპოვონ ის ინფორმაცია, რომელზეც თქვენ საუბრობთ, მაგალითად სტანდარტების შესახებ, რათა გაეცნონ და შემდეგ ადაპტირება მოახდინონ. პირველი რეაგირება, რა თქმა უნდა, ბიზნესისგან, ბაზრიდან მოდის. ანუ ჩვენ გვყავს კონსულტანტები, უზრუნველყოფთ საკონსულტაციო მომსახურებას. ევროკავშირმა საქართველოს 4 ქალაქში, გორში, ზუგდიდში, ქუთაისში და ბათუმში უზრუნველყო საკონსულტაციო ცენტრების ჩამოყალიბება. რა თქმა უნდა, თბილისში ყველაზე ინტენსიურად მიმდინარეობს ეს საქმიანობა. ხელისუფლება ბევრს აკეთებს ამ მიმართულებით. შარშან 300-მდე ბიზნესმა მიიღო კონსულტაცია ექსპორტირების წესებისა და DCFTA-ის შესახებ. ასევე ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროგრამის მეშვეობით სხვადასხვა სწავლებები ჩატარდა. ბიზნესებს ეხმარებიან იმაში, რომ იპოვონ შესაბამისი ბაზრები და ასევე ადაპტირება მოახდინონ შესაბამის პროცესებთან და ხელისუფლების ევროკავშირისა და საერთაშორისო სტანდარტების ბანკების მოთხოვნებთან. ევროკავშირი ახორციელებს ამ პროცესის მონიტორინგს. თქვენი აზრით, როგორია წარმატებული შედეგი, აი წარმატებული ისტორიის მაგალითს თუ გვეტყოდით? 23% ექსპორტი ევროკავშირში 23%-ით გაიზარდა 2014 წლიდან. ანუ ეს ნიშნავს, რომ საქართველოს ეკონომიკაზე უფრო სწრაფად იზრდება ევროკავშირში ექსპორტი საქართველოში. მაგრამ კიდევ სხვა ტენდენციები უფრო ხარისხობრივია. ჩვენ ვხედავთ წარმატებულ ბიზნესებს, რომლებიც ექსპორტირებას ახორციელებენ ევროკავშირის ბაზრებზე. ჩვენ საქართველოს თბილისში მაგალითად გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი მოდის სახლი, ასევე ჩაის კომპანია, რომელიც ევროკავშირში ექსპორტირებას ასრულებს. ასევე არსებობს კიდევ სხვა კომპანია, რომელიც ევროკავშირში ყიდის თავს. შეგვიძლიათ ვთქვათ, რომ ეს ტემპი დამაკმაყოფილებელი, ანუ ტემპი ბიზნესების რეაგირებისა DCFTA-ის პოტენციალზე. როგორ ფიქრობთ, აი ეს რეგულაციები, რომლებიც არსებობს, საკმარისია? რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი კეთდება, მაგრამ კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობები არსებობს. ევროკავშირის ბაზარი ძალიან მომთხოვნია, როგორც ბიზნეს გეგმების, ასევე ხარისხის თვალსაზრისით. ასე რომ აუცილებელია ბიზნესმა უფრო მეტი ინოვაციური მიდგომა გამოიჩინოს, ასევე ფინანსური მიმართულებაც უფრო სათანადოდ მართოს. რა თქმა უნდა, ცოტა აგრესიული მარკეტინგი არის საჭირო და საჭირო არის ადაპტირება შემდგომი ექსპორტებისათვის. საბანკო სექტორიც, რა თქმა უნდა, ფინანსირებით უნდა ჩაერიოს.
როგორ ფიქრობთ, არსებობს თუ არა სხვა პრობლემა ან გამოწვევა? ჯამში 2009 წლიდან 30,000-მა ბიზნესმა მიიღო სესხი ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროგრამის ფარგლებში. შეიძლება ეს ყოფილიყო ან მასშტაბური, ან ძალიან მცირე 300 ლარიანი სესხი, შეიძლება რამდენიმე 1000 ევროიანი სესხი. აუცილებელია ამგვარი მიმართულების გაგრძელება, თანამშრომლობა როგორც ბანკებთან, ასევე ინვესტორებთან. ძალიან ბევრი ინვესტორი არსებობს საქართველოს ფარგლებს გარეთ, მაგრამ არსებობენ ქართველი ინვესტორებიც, რომლებიც ყიდულობენ ქართული კომპანიების აქციებს. ანუ ეს ველოსიპედივით არის, მუდმივად უნდა გააგრძელო მოძრაობა. და უფრო ზოგადი შეკითხვა ევროკავშირთან ვაჭრობის შესახებ, იმიტომ რომ ეს არის საკითხი, რომლითაც ბიზნესები ჩვეულებრივ ინტერესდებიან. როგორი არის ევროკავშირის მიდგომა ზოგადად ვაჭრობისადმი, უფრო ჰარმონიზაციაზეა ორიენტირებული თუ კონკურენციაზე? და როგორ ფიქრობთ, ეს ორი ასპექტი ერთმანეთს ეწინააღმდეგება თუ არა? ეს ძალიან მარტივია, ეს ფეხბურთივით არის, აუცილებელია თამაშის წესები გქონდეს. აი, რეგულაციები და მიახლოება ასევე უზრუნველყოფს ამგვარი წესების ჩამოყალიბებას და შემდეგ მოთამაშეებმა იციან თუ რა წესებით უნდა ითამაშონ. რაც შეეხება ევროკავშირში არსებულ მყიდველს, მან უნდა იცოდეს, რომ ქართველი ექსპორტიორი აკმაყოფილებს ევროკავშირის სტანდარტებს. ევროკავშირის ბაზარი ორიენტირებულია ხარისხზე და ამისათვის აუცილებელია წესები და სათანადო კონკურენტული გარემო, ღია გარემო. და რა თქმა უნდა ეს წესები მდგრადი უნდა იყოს. დიდი მადლობა ძალიან საინტერესო ინტერვიუსთვის. ვინცენტრეი, განვითარებისა და თანამშრომლობის განყოფილების ხელმძღვანელი, ევროკავშირის საქართველოს წარმომადგენლობაში ვსაუბრობდით DCFTA-ზე მიღწევებზე, გამოწვევებზე, შედეგებსა და პოტენციალზე, რომელიც აუცილებლად უნდა ავითვისოთ. აქვე დიდ მადლობას ვუხდი გოგა ასკურავას ცენტრს, რომელიც ჩვენთან ერთგულად თანამშრომლობს და უზრუნველყოფს ჩვენი მაყურებლისთვის ხარისხიან თარგმანს. ჩვენ ერთმანეთს უკვე საღამოს შევხვდებით ზუსტად 22 საათსა და 45 წუთზე, ასე რომ დროებით.